პერიოდი სიტყვა ალბათ უნდა ვთქვათ ამ გუნდის შესახებ, რადგანაც არაფრით არ არის ეს გუნდი გამორჩეული, სულ რაღაც 5 წელს ითვლის თავისი არსებობის მილსამი დაარსდა 2005 წელს, ერქვა ვიტორული, სხვათა შორის ქალაქ ორხეიში არ იყო დაბანაკებული ეს გუნდი, თავიდან სტეპსოჩი ასეთ ქალაქია მოლდოვაში, მიციცის, სწორედ ამ გუნდის ამ ქალაქში იყო დაფუძნებული ეს გუნდი, შემდეგ გადავიდა ორხეიში 2007 წლიდან, მეტსახელი გუნდი წითელი არწივებია, ევროპულების დებიუტანტი გახდა, მხოლოდ 2 სეზონი აქვს მოლდოვის უმაღლეს ლიგაშიც გატარებული და აქედან გამომდინარე ერთადერთი წარმატება რაც არის, ის არის ის მესამე ადგილი, რომელიც გუნდმა გასულ სეზონში, ყველა შორის საკმაოდ მძიმე ბრძოლაში მოიპოვა და მინდა გითხრათ, რომ დაჩიას და შერიფს ჩამორჩა, მხოლოდ და ის კიდევ ერთი მოლდოვური საზომით გრანდი ზიმბრი გუნდი, რომელსაც თავის დროზე თბილისის დინამო ყავს გამოთიშული ევროასპარეზიდან ჩამოიტოვა. ეს იშვიათი ხდება და გოლი! გავიდა პირველი გოლი უკვე მესამე წუთზე თბილისის დინამომ გაიტანა გოლი, ძალიან სწრაფად მოხდა ეს ყველაფერი კუთხურიდან ჩამოწოდების შემდეგ და ვერ ვხედავ მე ვინ არის გატანილი გოლის ავტორი. ვარდები კაკუბავა არის. კოკოსკი უკაცრავად გატანილი გოლის ავტორი, თუმცა ჩვენ ნახავთ ამ ყველაფერს და კიდევ ერთხელ რაც ყველაზე მთავარია, ძალიან სწრაფი გოლი გავიდა. ძალიან სწრაფი გოლი დიახ ნიკა კოკოსკი უკვე მეოთხე წუთია შეხვედრისა და მეოთხე წუთზე ნიკა კოკოსკმა პირველივე კუთხურის შემდეგ გახსნა ანგარიში. უსმან ტრაორე კიდევ ერთხელ კოდივარის ფეხბურთელი შემოვიდა მოედანზე, რომელიც ფორვარდი არის და ალბათ წინახაში ითამაშებს. არც გაფრინდად გარისკავს ახლა ბეზიმოვიც თამაშობდა ფლანგზე, მაგრამ ტრაორე პირველივე წამს ფაქტიურად წამებზე შემოსვლიდან და ითამაშა ბურთზე და უფრო ცენტრ ფორვარდის პოზიციისკენ წავიდა მოედის წინახაში ცენტრში განლაგდა ეს ფეხბურთელი, ნახოთ რა გააძლიერებს. მოლდოველთა თამაში აქ ფანცხავა შეინარჩუნა ფანცხავა ჯიღაუს გადააწოდა. ბურთი აქ ჯარიმა არის, საგონო გააჩეროს თამაში, თუმცა არ აჩერებს. ბურთით ისევ დინამოს ფეხბურთელები და კოკოსკირი ძალიან კარგი გადაცემა. არ არის თამაშგარე მდგომარეობა, შემდეგ დარტყმა და 2-0 ლეფტაძე გატანილი გოლის ავტორი ძალიან კარგად ითამაშეს ამ ეპიზოდში დინამოს ფეხბურთელებმა და ანგარიში გახდა 2-0. ეს უკვე ძალიან კარგია. ლეფტაძე გატანილი გოლის ავტორი, მან ძალიან კარგად გამოიყენა გადაცემა, არ იყო თამაშგარე მდგომარეობაში, მიიღო ბურთი, მიუახლოვდა მეკარის ისეთ შთაბეჭდილება იქნებოდა, რომ თითქოს მახვილი იყო ძალიან კუთხე, მაგრამ მაინც დაარტყა და მეკარე გამოსტილმა მიხაილ მორარულ ვერ შეძლო ბურთის შეჩერება. სოსნოვსკი მიიღო ყვითელი ბარათი ამასობაში. კაპიტანმა მოლდოველთა ალბათ საჭთან შელაპარაკებისთვის ალბათ მიიჩნევა თამაშგარე მდგომარეობა იყო, არ იყო, ამას ჩვენთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. დინამოს შემადგენლობაში კი ცვლილება მზადდება 2-0. ვახტანგ ფანცხავას ნაცვლად მოედანზე გამოდის ლადო ახალაია. ახალაიას ალბათ ყველა ძალიან კარგად იცნობს ამ ფეხბურთელს, წლების განმავლობაში თამაშობდა დინამოს შემადგენლობაში, უკრაინაშიც იყო, მოლდოვაშიც იყო.